შიდა იცი რატო არ მოყავს? სულ მოწყდა. ცეცხლი რეჟიმს, ცრუ პროკურორს, მეც გაიგებ, სანამ აქ ვარ. ცეცხლი ცრუ პროკურატურას. გაჩუმდები ჩემი კი, უკანონო პატიმრობაში ვიდრე იყავს ჩემი კოლეგა და მეგობარი მზია ამაღლებელი, არ გეღირსება მოსვენება. შეიძლება. გაათავისუფლე და მოითხოვე მისი პატიმრობიდან გათავისუფლება. რა შეიძლება რა? რატომ ყავს უკანონო პატიმრობაში მზია ამაღლებელი? კომენტარს ვაკეთებ. ხომ გადასტურდა დღეს ექსპერტის დასკვნითაც, რომ არანაირი სილის გაწვნის შედეგად თქვენს პოლიცმაისტერ დგებუაძეს არ მიუხვდა არანაირი დაზიანება. არა, მთელი თქვენი ბრალდება ემყარება ცრუ რაღაცა სიგიჟეებს, სიშლეგეებს, მეც არ ამას, ვითომ deep state-ი და რაღაცეების ზმანებები და მოჩვენებები რო ქონდა თქვენს ოზურგეთის პოლიციას. როდის გამოუშვებთ, როდის მოითხოვთ მზია ამაღლებელის გათავისუფლებას? როდის? როდის? სიმშვიდეს როგორ პოულობთ? ხომ მშვიდობა გაქვთ თვითონ და როგორ პოულობთ ტყუილდანაშაულ ადამიანი ციხეში ყავთ გამოკეტილი. მშვიდად ვარ, მზიას როდის მოითხოვთ რომ გაათავისუფლოთ? დამაცადეთ ეხლა. არ დაგაცდით, გაათავისუფლეთ მზია ამაღლებელი. გავიგეთ თქვენი პოზიციის არა, რა გაიგეთ? ცრუ ჩვენებების გამო და ბრალდების გამო პასუხს აგებთ. რეჟიმი რომ შეიცვლება და ბიძინა რომ აღარ გეყოლებათ და რუსული რეჟიმი სისხლის სამართლის წესით აგებთ პასუხს. ღევანდელ სასამართლო სისტემაზე. ცრუ პროკურორი! სასამართლო სამედიცინო ცეცხლი ოლიგარქიას!.